რა ფაქტობრივად 6 თვიან საპრეზიდენტო მართველობის დროს მან მოახერხა და ჩავიდა მარნეულში, სადაც ეთნიკურ აზერბაიჯანელებს შეხვდა. აი ეს პროგრამები დადიან რაიონებში, განსაკუთრებით ისეთ რაიონებში, სადაც აზერბაიჯანელები ცხოვრობენ და ცდილობენ რომ მე სახელი გამიტეხონ, ვითომ მე აზერბაიჯანელების ტერიტორიაზე ვარ. ეს არ დაიჭირო. მე თვითონ აზერბაიჯანში ვარ, ზოგადად მეგობრები და აქ საქართველოში მე მეიშე დუბანში ვცხოვრობ, სადაც თულ აზერბაიჯანელებია, წადით კიდე დაბა როგორი ურთიერთობა, როგორი მეგობრობა მაქვს იმათ. აი და გადის ქუჩას. ასე რომ მე გარდაიჯერო დაასრულოს. და როდესაც აი ეს ტიპი პროვოკატორი ერთი ჭანტური ემანდრო დაწერა უცხოეთში, რა იო გამსახურდიო ტერიო ყველასიო აზერბაიჯანელებს ის სომხებს ყველასიო. ჩემმა მეზობლებმა აზერბაიჯანელებმა დაწერეს პროტესტი გაზეთში მიიტანეს. რომ ეს არის სიცრუეო. ეს არისო ჩვენი დამხელეცე და ფარველეცე და ყველაფერი ყველაფერში ვეხმარებო და ჩემმა მეზობლებმა დაწერეს ამათი პროტესტი აზერბაიჯანელებს. აუნები რომიქონდა. დიახ. ვა. აუნები რომიქონდა თუ სავათო. ო, ეს რაღაცაა ხოდა. იმა განაცხადეს პირველი პროტესტი, აი პროვოკატორების ძინა ამდენ ეს. ასე რომ არ უნდა დაუჯეროთ არავის. უნდა იცოდეთ ჩვენ სხვა